პატიმრობაში მყოფი ლალი მოროშკინა უკვე მეორე დღეა შიმშილობს. ამის შესახებ პალიტრატევის მოროშკინას დედამ მანანა ყარყარაშვილმა განუცხადა. მისი თქმით, მისი შვილი კოლეგების დაგეგმილი პროვოკაციის მსხვერპლი გახდა. ეს რამე როგორც დედას მიმაჩნია, რომ ლალი ნამდვილად არის ორი ვაი ჟურნალისტის პროვოკაციის მსხვერპლი. ნამდვილად ასე. ალე ვერა იტანა ეს პროვოკაცია, დამცირება, მითუმეტეს ისეთი საკარნავალო გადაცემაში. ხო და მე როგორც ვთვლი, ეს იყო დაგეგმილი წინასწარ, დაგეგმილი პრო